ძვირფასო და საყვარელო ძმაო პეტრე, იმედი მაქვს რომ შენს დროზე მიიღე ჩვენი მოლოცვის ბარათი, მაგრამ მაინც ვსარგებლობ იმით რომ დღეს იანვრის უკანასკნელი დღეა და ფრანგული წესის თანახმად კიდევ შეიძლება საახალწლო მოლოცვის მიწერა. მას კიდევ გისურვებ ჯანმრთელობას, სულიერ კმაყოფილებას და ღვთისწყალობას და კიდევ ერთ რამე, კარგი ცოლის შეძენას. Შენი ლევანი. ეს წერილი 1970 წლის 31 იანვარს საფრანგეთის ქართული სათვისტომოს ლიდერმა ლევან ზურაბიშვილმა უკვე ამერიკაში მყოფ პეტრე ხვედელიძეს გაუგზავნა. Ორი ქართველი ემიგრანტის მეგობრობა სიჩორემ ვერაფერი დაარქვა. უხუცეს ქართველ ემიგრანტს ძია პეტრეს ჩვენ სახლში ვეწვიეთ. ვაშინგტონში გადმოვედი აპრილის დამლებს, რომ 1 მაისს 1967 წელს დამეწყო სამსახური ამერიკის ხმის ქართულ განყოფილებაში. მანამდე კი ბევრი რამ იყო. მეორე მსოფლიო ომი და ტყვედ ჩავარდნა. შემდეგ გერმანული არმიის ბრანდენბურგის პოლკი და ქართველთა ლეგიონი, საფრანგეთი და გენერალ დე გოლის არმიის ნაწილებთან შეერთება. 1944-51 წლებში კი პეტრე ხვედელიძე უკვე საფრანგეთის უცხოელთა ლეგიონშია. შემდეგ იყო ჩრდილოეთ აფრიკა და ვიეტნამის ომიც, საიდანაც პეტრე ხვედელიძე მძიმედ დაჭრილი და სერჟანტის ჩინით პარიზში ბრუნდება. იქიდან კი რამდენიმე წლის შემდეგ შეერთებულ შტატებში და რადიო ამერიკის ხმაში დაიწყო მუშაობა. მე რომ მოვედი, მქონდა პატივი მეთანამშრომლა სამ დიდებულ ქართველთან. ესენი იყვნენ ასაკის მიხედვით მიხეილ მიშა დადიანი, სიმონ სიკო კობიაშვილი და მერაბ კვიტაშვილი. მერაბ კვიტაშვილი ეს ისტორიული პიროვნებაა, ნამდვილად მოგეხსენებათ თეირანში, რომ სახელმწიფო მეთაურების შეკრება იყო, შეერთებული შტატების პრეზიდენტი რუზველტი იყო, ინგლისის პრემიერ-მინისტრი ჩერჩილი და სტალინი, და ჩერჩილის სვიტაში იყო სწორედ მერაბ კვიტაშვილი, როგორც არაოფიციალური თარგმნელი. საქართველოში 1990 წელს კომუნისტური რეჟიმის დამარცხება და 91 წელს პრეზიდენტ ზვიად გამსახურდიას მიერ საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადება პეტრე ხვედელიძემ ამერიკაში იზეიმა. უმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს! სინანული თამბობს, რომ ვერ ჩაუსწრო პარიზში პირველი პრეზიდენტის მიერ ემიგრანტებისთვის გამოგზავნილ თვითფრინავს, რათა ეს ზეიმი საქართველოში ქართველებთან ერთად გაეზიარა. თუმცა ამერიკაში მყოფი ქართველი ემიგრანტი ყველანაირად ცდილობდა დასავლურ პრესას და საზოგადოებას ობიექტური ინფორმაცია ქონოდა იმის შესახებ, თუ როგორ ებრძოდნენ საშინაო და საგარეო მტრები საქართველოს დამოუკიდებლობას. უხუცესი ქართველი ემიგრანტი დღევანდელ საქართველოს ეწუხს. მისი საახალწლო სურვილებიც სამშობლოს და ქართველებს უკავშირდება. მოუწოდებ, რომ დაუბრუნდნენ ძველ გზას, ილიას გზას დაუბრუნდნენ. ქართველები გარშემო კი არა, შორსაც კი ცნობილი ვიყავით, როგორც რაინდები, სიტყვის შემსრულებლები, პატიოსნები. მე მინდა, რომ დაუბრუნდეთ ქართველობას. შოთა რუსთაველის მე მჯერა გენცელი, ნიჭი გვაქვს. მოდი ეს ნიჭი კარგად გამოვიყენოთ რა. Thank you, დაწინაე. ლევან ღირსიაშვილი, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.